Ideea ერთი ბრალდებული, რომელიც ამერიკული მხარის მიერ წითელი ცირკულარით იძებნებოდა პროკურატურამ გუშინ დააკავა. ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ორ შტატში 11 დანაშაულში არის ბრალდებული. საქართველოს გენერალურ პროკურატურასა და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს შორის ექსტრადიციის თაობაზე ინდივიდუალური შეთანხმება უკვე გაფორმდა და შესაბამისი პროცედურებიც მიმდინარეობს. 31 წლის მამაკაცის უფლებებს ქართველი ადვოკატი ნინო მიქატაძე იცავს, მისი განცხადებით ის უკვე შეხვდა ამერიკის მოქალაქეს, თუმცა არა კონკრეტებს, აღიარებს თუ არა დაკავებული ბრალს. Საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ უზრუნველყო ამ ადამიანის დაკავება. Ეს ადამიანი საქართველოს გენერალური პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე და სასამართლოს გადაწყვეტილებით იმყოფება საექსტრადიციო პატიმრობაში. Ამჟამად მიმდინარეობს საექსტრადიციო პროცედურები. Როდესაც ხდება უცხოს ქვეყნის სამართალდამცავი ორგანოების მიერ ძებნილი პირის დაკავება, მოცემულ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ძებნილი პირის დაკავება, მყისიერად ხდება ინფორმირება ამერიკელი კოლეგების. Შემდგომში ჩვენ 40 წლის ვადაში ველოდებით საექსტრადიციო მასალების მოწოდებას, მიღებული მასალების ანალიზის საფუძველზე საქართველოს პროკურატურა, როგორც ცენტრალური კომპეტენტური ორგანო, სასამართლოს მიმართავს ექსტრადიციის დასაშვებობის თაობაზე შუამდგომლობით. Საბოლოო გადაწყვეტილებას ექსტრადიციის თაობაზე იღებს საქართველოს იუსტიციის მინისტრი. Არსებული ინფორმაციით, მას საქართველოში დანაშაული არ აქვს ჩადენილი, იგი ძებნება მხოლოდ და მხოლოდ ამერიკის კომპეტენტური ორგანოების მიერ, იქ ჩადენილი მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებისათვის. Რაც შეეხება საქართველოს ჩადენილ დანაშაულს, დღეის მოცემულობით აღნიშნულ თაობაზე ინფორმაცია არ აქვს, თუმცა ეს ფაქტი თუ დადგინდა თეორიულად ჩვენ სამართალდამცავ ორგანოებს ასევე ექნება თვისი რეაქცია. მიმდინარე წლის 30 ოქტომბერს მოხდა მისი დაკავება თბილისის ტერიტორიაზე და 1 ნოემბერს საექსტრადიციო პატიმრობა შეეფარდა სამი თვის ვადით. მოცემული ეტაპისთვის საექსტრადიციო წარმოება მიმდინარეობს. ბრალთან დაკავშირებით მის პოზიციაზე ვერ მოგახსენეთ მოცემული ეტაპისთვის. Ჩვენ ვისაუბრეთ მომდევნო ეტაპზეც უახლოეს დღეებში, გეგმება ჩემი შეხვედრა მასთან.